PMG ბრიტანული მულტინაციონალური ნავთობის და გაზის გიგანტ კომპანია BP საქმის კურსთან საქართველოში 22 წლიან საქმიანობას აჯამებს BP საქართველოს გენერალური დირექტორი კრის შლუტერი ჩვენს რეპორტიორთან ელენე ჩომახიძესთან ინტერვიუში განხორციელებულ პროექტებზე და საქართველოში საქმიანობასთან დაკავშირებულ არსებულ გამოწვევებზე საუბრობს. აქვე გეტყვით, რომ ეს კრის შლუტერთან ჩაწერილი ინტერვიუს მხოლოდ ნაწილია და მიმდინარე კვირაში ჩვენ კვლავ შემოგთავაზებთ ინტერვიუს შემდეგ ნაწილს, ასევე ძალიან საინტერესო და აქტუალურ თემებზე. ბატონო შლუტერ, პირველ რიგში მადლობა თქვენი დროისთვის. მოდით თავდაპირველად ის პროექტები მიმოვიხილოთ, რომელიც კომპანია BP-მ საქართველოში უკვე განახორციელა უკანასკნელი 10 წლეულების განმავლობაში. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან მოხარული ვარ, რომ შანსი მომეცა აღნიშნულ ინტერვიუში საზოგადოებას BP-ს განხორციელებული მიმდინარე და დაგეგმილი პროექტების შესახებ მოვახსენო. BP საქართველოში უკვე 22 წელია, რაც ოპერირებს და სულ პირველი პროექტი მოგეხსენებათ, ბაქო სუფსის მილსადენი გახლდათ. ეს პროექტი დღესაც მოქმედია და ძალიან დიდი ნდობით სარგებლობს საზოგადოებაში. შემდეგ იყო ბაქო-თბილისი-ჯეიჰანის ნავთობსადენისა და სამხრეთ კავკასიის გასადენის მშენებლობა, შაჰდენიზის პროექტის და ზოგადად სამხრეთ კავკასიის გასადენის გაფართოვების პროექტი. აღნიშნული 22 წლის განმავლობაში რა სახის გამოწვევების წინაშე დამდგარა კომპანია BP საქართველოში? რასაკვირველია, გამოწვევებისა და დაბრკოლებების მეტი რა იყო ამ წლების განმავლობაში. როგორც ინჟინერი, მოდით პირველ რიგში ტექნიკური დაბრკოლებები დავიწყებ თქვენს შეკითხვაზე პასუხის გაცემას. საქართველო ძალიან ლამაზი და ამავდროულად რელიეფური თვალსაზრისით, ისევე როგორც ნიადაგის ხარისხის კუთხით, საკმაოდ წინააღმდეგობრივი ქვეყანაა, ასე რომ არ ყოფილა მარტივი ამ ქვეყანაში მილსადენის გაყვანა. ეს რაც შეეხება მოკლედ ტექნიკურ დაბრკოლებებს, ახლა კი რამდენიმე სიტყვით მინდა შევეხო ბიზნეს გარემოს და რეგულაციებს, რომლებიც საქართველოში პოზიციონირების განმავლობაში შეიძლება განვიხილოთ გამოწვევა ჩვენი კომპანიისთვის. მოგეხსენებათ, ის პროექტები, რომლებსაც ჩვენ ვახორციელებთ, საქართველოში გრძელვადიანია და რამდენიმე მილიარდის ინვესტიციას მოიცავს. შესაბამისად, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, თუ რამდენად სტაბილურია ბიზნეს გარემო ქვეყანაში და რაც მთავარია, რამდენად სტაბილურია ამა თუ იმ ხელისუფლების მხარდაჭერა ჩვენი საქმიანობის მიმართ. ნებისმიერ ეტაპზე ჩვენთვის უპირატესი იყო ის, რომ ქონოდა სტაბილურობის განცდა და გარკვეული გარანტიები, რომ ესა თუ ის მნიშვნელოვანი წესები და კანონები არ შეიცვლებოდა ქვეყანაში. საინტერესოა, აღნიშნული 22 წლის განმავლობაში, რაც თქვენ საქმიანობთ საქართველოში, ქონდა თუ არა სტაბილურობის განცდა ჩვენს ქვეყანაში? მოგეხსენებათ, რამდენად ცვალებადი და ხშირად არაპროგნოზირებადი იყო ბიზნეს გარემო საქართველოში. 22 წელი ხომ არ არის მცირე დრო ისეთი განვითარებადი ქვეყნისთვის, როგორიც საქართველოა? ძალიან ბევრი ადამიანი, როგორც კავკასიის რეგიონიდან, ისე სხვა არაერთი ქვეყნიდან, ერთხმად აღნიშნავს და ხედავს იმ პოზიტიურ ცვლილებებსა და პროგრესს, რომელიც საქართველომ განიცადა უკანასკნელი 20 წლის განმავლობაში. ოპერირების დასაწყისში 1999 წელს, რასაკვირველია, არ იყო ადვილი საქართველოში საქმიანობა რიგი მიზეზების გამო. მაშინ ქვეყანაში არ იყო არც პოლიტიკური და არც ეკონომიკური სტაბილურობა. ჩვენ შემთხვევაში ძალიან დიდი როლი ითამაშა იმან, რომ თუნდაც ბაქო სუფსის მილსადენის პროექტში არ მონაწილეობდა მხოლოდ საქართველო, ასევე ბაქო თბილისი ჯეიჰანის პროექტში ჩართული იყო თურქეთიც, აზერბაიჯანსა და საქართველოსთან ერთად. შესაბამისად, ჩვენ მუშაობდით რამდენიმე ხელისუფლებასთან ერთად და ჩვენი გარანტიის საფუძველი ის საინვესტიციო შეთანხმებები იყო, რომელიც ზემოთ აღნიშნულ ქვეყნებთან ჰქონდა გაფორმებული. ანუ თქვენ ამბობთ, რომ აღნიშნული შეთანხმებები იყო კომპანიის სტაბილური ბიზნეს გარემოში საქმიანობის გარანტია? დიახ, სწორედ ამის თქმა მინდა და აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ასე თუ ისე ჩვენ საქართველოს ყველა ხელისუფლებასთან წარმატებით თანამშრომლობდით. რასაკვირველია, იყო გამოწვევებიც, რის წინაშეც ხელისუფლების ცვლილების გამო დამდგარვართ არაერთხელ, თუმცა საბოლოოდ საქართველოს ხელისუფლება აცნობიერებდა, რომ ჩვენ პროექტებს ორმხრივი სარგებელი მოჰქონდა. საქართველოსთვის BP იყო და დღესაც არის პირდაპირი უცხოური ინვესტიციების წყარო. რასაკვირველია, ხელისუფლების ცვლილებასთან ახლდა რისკები და ეს რისკები იყო გარკვეული დისკომფორტი კომპანიისთვის. თუმცა საბოლოოდ მე მაინც კმაყოფილი ვარ იმ კოოპერაციით, რომელიც ჩვენ შორის იყო და არის და კომპანია აგრძელებს ინვესტირებას საქართველოში. BP-ს როლი საქართველოს ეკონომიკაში მნიშვნელოვანია და კომპანიის მიერ განხორციელებული ინვესტიციების მოცულობაც ამის დასტურია. ამჟამად როგორია საქართველოს ხელისუფლების ხელშეწყობა და მოსახლეობის დამოკიდებულება კომპანიის საქმიანობის მიმართ? საინტერესო შეკითხვაა. მინდა გითხრათ, რომ მაგალითად ბაკურიანსა და ბორჯომში ჩვენი მილსადენების დამონტაჟებისას იყო გარკვეული წინააღმდეგობა და სკეპტიციზმი, როგორც მოსახლეობის, ისე ხელისუფლების მხრიდან. არ იყო ნდობა ჩვენ
ჩვენ მიმართ და რაც ყველაზე მთავარია, საზოგადოება არ იყოს სწორედ გარკვეული იმაში, რასაც ჩვენ ვაპირებდით, რომ გაგვეკეთებინა ამ რეგიონებში. არადა ჩვენი პროექტები ძალიან მნიშვნელოვანი იყო, როგორც ზოგადად საქართველოს ეკონომიკისთვის, ისე მოსახლეობის კეთილდღეობისთვის და ამ პროექტებით გარემოზე ზემოქმედების კუთხითაც ნეგატიური შედეგები არ დადგებოდა. ჩვენ ყოველთვის უგრძნობთ პასუხისმგებლობას, რომელიც გვაკისრია. მე 4 წელია რაც საქართველოში ვარ, თუმცა მანამდეც ბაქოს უფსის პროექტმა აჩვენა, რომ მთელი 18-19 წლის განმავლობაში არასდროს ყოფილა შემთხვევა, რომ რაიმე სახით ჩვენს პროექტს უარყოფითი გავლენა ჰქონოდა გარემოზე და უსაფრთხოების ნორმებიც ყოველთვის მაღალ დონეზე იყო დაცული. მოდით ვისაუბროთ სამხრეთ კავკასიის გასადენის პროექტზე და მის გაფართოვებაზე. რა ეტაპზეა აღნიშნული გაფართოვება დღეს და რა პროცესები მიმდინარეობს ამჟამად? მე ძალიან ვამაყობ ამ კონკრეტული პროექტით. შეთანხმებას 2013 წლის დეკემბერში მოეწერა ხელი, როგორც იცით, და უკვე რამდენიმე თვეში შახდენიზე 2-ის პროექტის განხორციელება დაიწყო. უკანასკნელი 4 წლის განმავლობაში ამ პროექტის ფარგლებში ავაშენეთ 2 საკომპრესორო სადგური, ერთი გარდაბანთან, ხოლო მეორე წალკის ზევით. ასევე სადგურები აშენდა ვალესა და ახალციხეში. თურქეთის საზღვართან არსებული სადგური, ისევე როგორც გარდაბნის სადგური, უკვე მოქმედია და ფუნქციონირებს. რაც შეეხება წალკის სადგურს, ჩვენ გეგმას მივყვებით და ახლა სარეკონსტრუქციო სამუშაოები მიმდინარეობს. უკვე ამ წლის ბოლოსთვის ყველა ობიექტი იქნება დასრულებული და სრული დატვირთვით იმუშავებს. ასევე მინდა აღვნიშნო მილსადენი, რომელიც რუსთავის გზაზე გადის. აღნიშნული მილსადენიც წარმატებით ფუნქციონირებს დღეს. ზოგადად სამხრეთ კავკასიის გასადენის პროექტის მნიშვნელობა საქართველოსთვის ძალიან დიდია სხვადასხვა თვალსაზრისით. შემიძლია დარწმუნებით გითხრათ, რომ ეს არის ერთადერთი, თუ არა ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ინფრასტრუქტურული განვითარების პროექტი, რომელიც ხორციელდება მსოფლიოს მასშტაბით. ეს პროექტი მასშტაბურია ინვესტიციის მოცულობის თვალსაზრისითაც, რადგან საუბარია 40 მილიარდ დოლარზე მეტი თანხის ინვესტიციაზე. სამხრეთ კავკასიის გასადენის პროექტი ენერგოდივერსიფიცირებას უზრუნველყოფს. მოგეხსენებათ, რომ დღესდღეობით ტენდენცია ისეთია, რომ მსოფლიო გადადის გაზის მოხმარებაზე უმეტესწილად და უპირატესობაც სწორედ აღნიშნულ ენერგორესურსზე ენიჭება. შესაბამისად, ჩვენც მივყვებით ამ ტენდენციებს ფეხდაფეხ, გარდა იმისა, რომ ცხადია, კომპანია ასევე წარმატებით საქმიანობს ნავთობისა და განახლებადი ენერგიების მიმართულებით. სიტუაცია ბოლო პერიოდში ისე შეიცვალა, რომ თუ ადრე კომპანია გაზისა და ნავთობის მიმართულებით თანაბრად პოზიციონირებდა, ახლა შეიძლება ითქვას, რომ მოთხოვნის ზრდის გამო გაზის მიმართულებით სამუშაოები ჭარბობს კომპანიაში. როდესაც სამხრეთ კავკასიის გასადენის პროექტზე და მის გაფართოვებაზე ვსაუბრობთ, არ უნდა დაგვავიწყდეს ის სიკეთეები და სარგებელი, რომელიც მას მთლიანად რეგიონისთვის მოაქვს. მხოლოდ საქართველოში, როგორც უკვე აღნიშნე, დამატებით 2 მილიარდი დოლარის ინვესტიცია განხორციელდა უკვე. ეს არის დამატებითი სამუშაო ადგილები და დამატებითი ბუნებრივი აირის რესურსი საქართველოსთვის.